მოგესალმებით მეგობრებო, ვარ ფრეიზი მათეთრე. შემოგთავაზებთ ახალ ვიდეოს, როგორც თქვენ მიხვდით, TikTok რეაქცია საკმაოდ დიდი ხანია აღარ გადაგვიღია. მარტო TikTok რეაქცია ბოლოს გადავიღე 3 თვის წინ, ასე რომ გადავწყვიტე დამედოს შემდეგი ნაწილი და იმედია მოგეწონებათ და თუ მოგეწონება ეს ვიდეო აუცილებლად დალაიქე, თუ აბა 10000 ლაიქზე ვიცი ძალიან ბევრია, მაგრამ შეგიძლიათ თუ ახლა ვერ ჩაფავდა დალაიქებ, შეგვიძლია ეს ყველაფერი, თუ აბა 10000 ლაიქზე მაშინათვე გამოვა შემდეგი ნაწილი TikTok რეაქციაზე. დავიწყოთ ჩვენი TikTok რეაქციები და სანამ დავიწყებთ აუცილებლად მეგობრებო, გამოიწერე ჩვენი არხი. 80%-ს არ აქვს აქ გამოწერილი, ასე რომ შენ რო უყურებ ვიდეოს, ჩადი ქვემოთ, წითლად არის subscribe-ი, მიაჭირე და გამოიწერე ჩვენი არხი, რომ არ გამოგჩეს ახალი საინტერესო ვიდეოები. მოკლედ წეღა რა მომივიდა რა? მეთქი ჩაის დავლევ და ჯერ პატარჭი გაშთავისხი და მე მომიდა რომ დიჩი გადავსხა, რომ ბევრი დავლევ. გადავსხა მეთქი და წყალს დავამატებ მეთქი რა მე. ეხა შეხედეთ. ანუ იმხელა ჭიქა ხო გავხსედა. ანუ რეალურად ამაში მდგომარეობს ის, რომ ის მინის ჭიქა არის ხელი. ანუ შუშა არის ხელი და სამსეთ გავხსედა ხო? მარტივად. ოპა, ამილოლაც გაიჭიდა. ეს მუსიკა ძალიან გავხსედა ხო? ხო, არა, ანილოლაძე არის ძალიან მაგარი გოგო, ყველანაირად, ანუ ძალიან ლამაზია, მშვენიერად აკეთებს ვიდეოებს და რაც თავარია ძალიან მაგრაც იყოს, ასე რომ, რავი, ყველაფერი კარგი და კარგი ანის. ონლაინ გაკვეთილი, მაგრამ თუ მათ იყავით რა ეხა ყველა. ორი წუთი შემდეგ. მე ჩადინე? ონლაინ გაკვეთილი, მაგრამ ну, რაღაც იდეა დევს, მაგრამ სიმართლე გითხრათ, მომეწონათ ხო? არა, ანუ არ მომწონებია, მაგრამ რაღაც იდეა დევს. შემდეგი? უჩებს ეგრე, ნუ აკეთებ, გოგო. თუ გინდა მე შეკისრულ ფორმებს ახანახე. კარკი, ხო, კარკი, ხო, მომეწონა, მომეწონა. ა, არ დამთავრებულა? სო უჩებ. ოუ, ყوار ვიღადა. არა, кай, ხო მომეწონა ეს ვიდეო? კოკაკოლა ისეთი. აუ, ეს ქალი. კოკა. ქართველია? ანუ ძალიან ბევრი ვიდეო ხდება ხოლმე Facebook-ში აზიარებენ. ერთმანეთს? არა. ჩოლებრუ თქვი კიდე? კოკაკოლა. არასდროს არ გადაიღოთ ასეთი story, ნაწილი 2. ჯერ გამოიწერა. ძველი story-ის გაზერება, სადაც ნახევარ ეკრანზე არის თვე და რიცხვი მოცემული. შეიძლება ეს მოგონება ბლოგერისთვის ძალიან ძერფასია, მაგრამ გამომწერებისთვის არის განსახილველი თემა, რომ უბრალოდ არ გაქვთ story კონტენტი. ბუზი. არ გადაიღოთ ასეთი story, ნაწილი. ანუ ამაში ვერაფერი ვერ დაუჭირებ უღამი, არო მეწონა ესე. ჰეთი. მოდი რა იცა. ჰეთი უნდა მოვიდეს. ნახოთ. აი და. დაძე, აკეთე. ასე გავაკეთე და შენ ამოვაკეთე. აა, ხოშ, თავში გადავა მარტო. ვიცი, თავში უნდა. ნახე. ჰეთი. აი, кай. საყვარელი წყვილი ჩანს მშვენიერი ვიდეო შემოგთავაზეს. ოპა, ოპა. მომეს ხარ ეს მუსიკა. ასენგონია. ზაფხული უკეთესია, ზაფხულია. მაგრამ ვერ თუ თავ ვიდეოს გადაფულში გავუმდავრითო. ზაფხულში ეს ვიდეო. iPhone 12 თუ iPhone 12 Pro. რომელი ამორჩევს? ასე ვიზუალურად ორივე იდენტურია. განსხვავება შეამჩნევთ უკანა პანელზე, სადაც iPhone 12 Pro-ში განლაგებულია მესამე კამერის მოდული და ლიდარის სენსორი, რომელიც აუმჯობესებს ხარისხს. კი, კი, ანუ რეალურად იდენტურია რაღაც მოკალი ხალხო. ხო, რეალურად იდენტურია მეგობრებო, ჩარჩო ერთი და იგივე აქვს 12S. განსხვავება გვაქვს წინ კამერაში, იმიტომ რომ ერთი კამერა გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ და ეკრანში, რომელიც არ არის მთლიანი ეკრანი, ასე რომ შეგიძლიათ იყიდოთ iPhone 5S-ი, ვიდრე iPhone 12 გადაიხდით 100 ლარს, ის კი 5000 ლარი იყოს, ასე რომ შეგიძლიათ იყიდოთ, რა ვიცი, 50 ცალი 5S. მედია გამიგო. ეს როდისა გადაგებული? ანუ ძალიან მაინტერესებს როდისაა გადაღებული, იმიტომ რომ ძალიან ცივა და ასეთი დასაცვით როგორა. ჯონი!
ჯონის ვიდეოები ისეთი სახალისო და ისეთი მაგარი ადამიანია და ისე მაგარ გადმოცემს, აუ ისეთქმებს რეალურად რთულია რომ არ გაიცინო და არ მოიხიბლო ამ ადამიანით. ოპა, ოპა, ისა და ისე ვარ გილონაძე და მეორე როგორ ჩანს თიკა ჯალაღონია. ზღონს აინტერესებს ვიდეო ჩასვიდაო, მეო ჩაუჯეჭი თურე. ზაგა გალიბოვანი ლოლაძე. მოდი ერთი ვიდეო კიდე უნდა ნახო არნი ლოლაძე სიპარე. ოპა, შენიერი. ანუ სიტყვები ზედმეტია ძალიან მაგარი გოგოა dream girl-ი ოცნების გოგო ოცნების გოგო არ ვიცი მაგრამ ძალიან მაგარი გოგო ხარ. Ну დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, იმედია მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, აუცილებლად გამოიწერე ახი რა ძალიან მნიშვნელოვანია და ლაიქე ვიდეო თუ მოგეწონა. რა თქმა უნდა და მომავალ შეხვედრამდე.